Bizina Ivanishulma 17 maisis akciaze politsiis mushaoba dadebitat sheafasa premieris tkmit mashin rodesats etqis tavisuflebis natslat adamianis sitsotsxis datsvis autsreguba dadga politselebma sakmes taviqirselat gaartves misive tkmit aghishnul akciaze 20 politselits dashavda premierma 17 maisis akciaze ganmitarebuli movlenebis shesakheb kommentari politselis profesul dghestan dakavshirebul ghonisiebaze gaaketa kvena khirkhibt itsav tvitouli mokhalakis usaptvebas da dgakhart mis sadarajoze თქვენ დახართ თვითული ჩვენთაგანის უსაფრთხოების სადარაჯოზე და ძალიან ხშირად ამ უსაფრთხოების დაცვას საკუთარი სიცოცხლის უსაფრთხოების პასატაც ახერხებთ. ამის კარგი მაგალითი გახდა თუ გნებავთ უშინ წინ თბილისში ცენტრალურ მოედანზე განვითარებული მოვლენები, როდესაც თქვენ ღირსეულად მოახერხეთ შექმენით გასასვლელი უმცირესობისათვის, რომ მათ საკუთარი უფლებების დაცვა მოეხერხებინათ. უმრავლესობასა და უმცირესობას შორის თქვენ ჩადიქით. თუ მაშინ როდესაც ნახეთ, რომ სიტყვის თავისუფლების ნაცვლად პირველ ადგილზე გადავიდა ადამიანის უსაფრთხოების დაცვა, თუ მაშინ როდესაც საუბედუროდ არ მოხერხდა უმრავლესობის აჯიტირებული უმრავლესობის შეკავება, თქვენ სწორეთ, რომ თქვენი სიცოცხლის უსაფრთხოების პასად თქვენ თავზე აიღეთ ყველა სიმძიმე და თქვენ მოახერხეთ გაარიდეთ უმცირესობა საფრთხეს